ამწუთებში შინაგან საქმე და სამინისტროში საგანგებო ბრიფინგი იწყება უწყებას პირდაპირ ეთერში ვთავთ. მოგესალმებით. თავდაცვის სამინისტროს დაზვერვის ოფიცრის პაატა ქარდავას გაუჩინარების საქმე გახსნილია. შინაგან საქმეთა სამინისტროს სახელმწიფო უსაფრთხოების სააგენტოსა და საქართველოს მთავარი პროკურატურის თანამშრომლების მიერ ერთობლივად გატარებული საგამოძიებო ოპერატიული ღონისძიების შედეგად დადგენილია. 2008 წლის აგვისტოს თვის ბოლოს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის აფხაზეთის მთავარი სამართლოს უფროსმა რომან შამათავამ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლებს დაავალა თავდაცვის სამინისტროს დაზვერვის დეპარტამენტის ოფიცრის პაატა ქარდავას თავისუფლების უკანონო აღკვეთა და ქალაქ ბათუმში ჩაყვანა. მიღებული დავალების შესაბამისად 2008 წლის 27 აგვისტოს ქალაქ ზუგდიდში არსებული ფოსტის შენობის მიმდებარედ დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებმა ცეცხლსასროლი იარაღის მუქარით თავისუფლება უკანონოდ აუკვეთეს პაატა ქარდავას, რომელიც გადაადგილდებოდა პირად სარგებლობაში არსებული მერსედესის მარკის ავტომანქანით და დაიყვანეს ქალაქ ფოთის მიმართულებით. ზუგდიდის რაიონის სოფელ ცაიშის მიმდებარედ დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებმა ხელბორკილ დადებული და თვალებახოული პაატა ქარდავა გადასვეს ნივის მარკის ავტომანქანაში, რომელთაც გადაიყვანეს ოზურგეთის რაიონის სოფელ შეკვეთილში, სადაც გადასცეს რომან შამათავას და მის თანამზრახველებს, ხოლო პაატა ქარდავას სარგებლობაში არსებული ავტომანქანა წინასწარ შემუშავებული გეგმის მიხედვით სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარეო პოლიციის თანამშრომლებმა კვალის არევის მიზნით დატოვეს ზუგდიდის რაიონის სოფელ ხურჩაში. რომან შამათავამ და მისმა თანამზრახველებმა პაატა ქარდავა გადაიყვანეს ქალაქ ბათუმში და მიიყვანეს შავი ზღვის ნავმისადგომთან, სადაც რომან შამათავა პაატა ქარდავას აფხაზ სეპარატისტებთან თანამშრომლობაში ადანაშაულებდა, რის შემდეგაც მან ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა პაატა ქარდავას, რომელიც თავის მხრივ კატეგორიულად უარყოფდა აღნიშნულს. რომან შამათავას დავალებით მას და მისი ჯგუფის წევრებს ნავმისადგომთან ელოდებოდა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კუდის მთავარი სამართველოს მოტორიანი ნავი, რომელსაც მართავდა ამავე დანაყოფის თანამშრომელი. ბორკილებ დადებული და თვალებახული პაატა ქარდავა ჩასვეს აღნიშნულ ნავში. რომან შამათავა მას ფეხზე მოამბა ბეტონის ნატეხი და შევიდნენ შავი ზღვის სიღრმეში დაახლოებით 10 კილომეტრის მანძილზე, რა დროსაც რომან შამათავა ცეცხლსასროლი იარაღიდან თავის არეში ერთი გასროლით მოკლა პაატა ქარდავა და ცხედარი გადააგდო ზღვაში. ჩადენილი დანაშაულისათვის რომან შამათავა მიცემულია სისხლის სამართლის პასუხისგებაში თავისუფლების უკანონო აღკვეთისა და გაზრდაკვლევის ბრალდებით. საქმეზე გამოძიებას აწარმოებს სახელმწიფო უსაფრთხოების სააგენტოს საგამოძიებო მთავარი სამმართველო. დიდი მადლობა. ეს იყო პირდაპირ ჩართვა შინაგან საქმეთა სამინისტროდან, როგორც მოვისმინეთ, გახსნილია თავდაცვის სამინისტროს დაზვერვის სამსახურის ოფიცრის პაატა ქარდავას თავისუფლების აღკვეთისა და მკვლელობის საქმე დანაშაულში, როინ შამათავა კუდის აფხაზეთის სამართლოს ყოფილი ხელმძღვანელი არის ეჭვმიტანილი, ის უკვე მისი სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობაში.